ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტოს ხელმძღვანელი თანახმა გაგრძელდეს იაპონიის ფუკუსიმის ატომური ელექტროსადგურიდან დამუშავებული რადიოაქტიური წყლის გადინება. ეს რაფაელ გროსის პირველი ვიზიტია მას შემდეგ, რაც ივლისში ხელახლა დაიწყეს ზღვაში წყლის ჩაშვება. სააგენტოს პირველადი ანგარიშის გამოქვეყნებისას გროსიმ განაცხადა, რომ ფუკუსიმის ოპერაციები აკმაყოფილებს საერთაშორისო სტანდარტებს. მე მაღალი ნდობა მაქვს აქ მიმდინარე პროცესებისადმი. დარწმუნებული ვარ, რომ ჩინეთთან და სხვა ქვეყნებთან დიალოგი იქნება კონსტრუქციული და შევძლებთ ყველა აუცილებელი და საჭირო გარანტიის უზრუნველყოფას. იაპონელ მინისტრებთან შეხვედრის შემდეგ გროსი ცდილობდა ჩინეთი და ადგილობრივი მეთევზეები დაერწმუნებინა, რომ გაშვებულ წყალს არ აქვს მავნეზე მოქმედება გარემოზე. 2011 წელს ცუნამის შედეგად ფუკუსიმის სამი რეაქტორი დაზიანდა. გაწმენდით და აღდგენით სამუშაოებს კი 10 წელიწადზე მეტი დასჭირდა.